თბილისში კონსტანტინოს 59 ნომერში სასტუმრო ჰილტონი აშენდება. შენობა საფუძველი უკვე ჩაუყარეს ღონისძიებას პრემიერ-მინისტრი და თბილისის მერი დაესწრნენ. ხუთვარსკვლავიან სასტუმროში სულ 200 ნომერი იქნება. პროექტის ღირებულება 45 მილიონი დოლარია. სამშენებლო სამუშაოებს გრანატ ინვესტმენტი ახორციელებს. სასტუმროს გახსნა 2019 წლის ბოლოსთვის არის დაგეგმილი. ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ჩვენს დედაქალაქს შეემატება ძალიან ლამაზი ახალი სასტუმრო, თანაც მნიშვნელოვანია, რომ ეს იქნება ჰილტონის ბრენდის ქვეშ. დღეს საქართველოში ძალიან მზარდი დინამიკაა ტურიზმში. ეს სასტუმრო იქნება სასარგებლო ყველასთვის, აბსოლუტურად. ჯერ ერთი მე მინდა ჩვენს თანამოქალაქეებს ვუთხრა, რომ ეს მზარდი ეკონომიკა, ეს დინამიკა, რომელიც ჩვენ გვაქვს ქვეყანაში, რა თქმა უნდა, ჩვენს თანამოქალაქეებს მისცემს საშუალებას, რომ გაიუმჯობესონ ეკონომიკური ყოფა და მათაც შეძლონ, რა თქმა უნდა, ამ სასტუმროში დასვენება. 10 წელია დაახლოებით, რომელიც არის უფუნქციოდ გაჩერებული, იყო გარკვეული საინვესტიციო ჯგუფი კონკრეტული პროექტით, თუმცა მათ ვერ შეძლეს, ვერ განახორციელეს და დღეს უკვე საფუძველი ჩაეყარა ამ პროექტის განხორციელებას, რომელიც 2020 წლისთვის უნდა დასრულდეს.